მოგესალმებით. ეთერშია გადაცემა ინტერვიუ, რომელიც რადიო თავისუფლების და საზოგადოებრივი მაუწყებლის ერთობლივი პროექტია. გასულ კვირაში დავასრულეთ საარჩევნო ციკლი, რომლის დროსაც თბილისიდან საზოგადოებრივი მაუწყებლის სტუდიიდან პირდაპირ ეთერში ვესაუბრებოდით პოლიტიკური პარტიების ლიდერებს და სხვა სტუმრებს. დღეიდან გადაცემა ინტერვიუ ისევ ჩვეული პრაღა თბილისის ტელეხიდის ფორმატით დაბრუნდა ეთერში. დღეს ჩვენი სტუმარია თამარ კორძაია, რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენელი, რომელიც რადიო თავისუფლების თბილისის ბიუროდან გვესაუბრება. 4 წელიწადი სახელისუფლო გუნდში, მნიშვნელოვანი მათ შორის მინისტრების თანამდებობები, ხანგრძლივი ისტორიის და გამოკვეთილი პლატფორმის მქონე პარტია და არჩევნებზე განცდილი დიდი მარცხი. რა შეეშალა რესპუბლიკურ პარტიას? დღევანდელი ინტერვიუ ამ და სხვა საკითხებს ეხება. მოგესალმებით თამარ. მოგესალმებით. მაშასე მართლაც 4 წელიწადი სახელისუფლო გუნდში პარლამენტის თავმჯდომარის თანამდებობა, შერიგების და თანასწორობის სახელმწიფო მინისტრის, თავდაცვის და გარემოს დაცვის მინისტრების თანამდებობები, ფრაქცია პარლამენტში, ერთ-ერთი ყველაზე ხანგრძლივი ისტორიის მქონე პოლიტიკური პარტია, რესპუბლიკური პარტია 1978 წელს შეიქმნა და არჩევნებში მიღებული შედეგი 1.55%. პროცენტი ხმებისა, ანუ ჯამში 27.02 ხმა. რა შეეშალა რესპუბლიკურ პარტიას? ჟანრის კანონი მოითხოვს პირდაპირ ამ მნიშვნელოვანი და ალბათ თავარი კითხვით დავიწყოთ თქვენთან საუბარი. დიდი მადლობა პირველ რიგში მოწვევისათვის და იმისათვის, რომ ამ საეთერო დროს უთმობთ სწორედ რესპუბლიკურ პარტიას და აღნიშნავთ, რომ ეს არის საკმაოდ დიდი ისტორიის მქონე პარტია. შეცდომები რა თქმა უნდა ალბათ დაუშვით, ალბათ კი არა დაუშვით, იმიტომ რომ ეს შედეგები ცალსახად მეტყოლებს ამაზე. და მაგრამ ეს შედეგი არ არის სავარაუდოდ მხოლოდ და მხოლოდ პარტიის მიერ დაშვებული შეცდომების გამო დამდგარი. მაგრამ რახან თქვენ პარტიაზე მკითხეთ, მე მაინც ზუსტად ამ ნაწილზე ვილაპარაკებ, იმიტომ რომ გარე ფაქტორები ბევრჯერ შეფასებულა სხვადასხვა პოლიტიკური ძალის მიერ, ასევე ჩვენი პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლების მხრიდან და ასე შემდეგ. მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ჩვენი ერთ-ერთი პრობლემა იყო ის, რომ ჩვენ კარგად ვერ ავხსენით ჩვენი როლი 4 წლის განმავლობაში და ჩვენ კარგად ვერ ავხსენით, რატომ წამოვედით სწორედ რომ არჩევნების წინ ცალკე და გადავწყვიტეთ ცალკე მონაწილეობა არჩევნებში. ეს არის ერთ-ერთი ძირითადი მაყურებელს ისიც, რომ 2008 წლის საპარლამენტო არჩევნებზე, როცა პარტიამ დამოუკიდებლად იყარა კენჭი, მაშინ ხმების 4% ერგო, ანუ დაკარგეთ. ვაუ, მხარდამჭერები ამომრჩეველი პარტიას ყავს დაკარგული საკმაოდ დიდი რაოდენობა. მაგრამ 2008 წლისგან განსხვავებით ჩვენ ახლა ძალიან გვიან, პრაქტიკულად ჩვენ ბოლომდე თანამშრომლობდით კოალიციაში. ხოლო 2008 წელს ჩვენ სხვა შედეგი ჰქონდა, უკვე კარგი ხნის წასულები ვიყავით ოპოზიციაში. პრინციპში თუ შევადარებთ, ჩვენ 2008 წელს ვიყავით დაახლოებით ისეთ მდგომარეობაში, როგორშიც ამარჩევნებზე იყვნენ თავისუფალი დემოკრატები, ანუ საუბარი მაქვს სწორედ ოპოზიციაში წასვლის დროის თვალსაზრისით. ანუ დაგაგვიანდათ ოპოზიციაში წასვლა, ნანობ თამას პარტიაში? შეიძლება დაგვაგვიანდეთ? არა, არა, მე არ ვსაუბრობ რომ ნანობ, მე ვხსნი მიზეზებს თუ რატომ შეიძლება რომ ჩვენ მივიღეთ 1.5% ჩვენი ბრალი რა იყო. მე ვთვლი რომ ჩვენ სათანადოდ ვერ ავხსენით ის, რომ ჩვენ როდესაც ჩვენ ეთერში ვეუბნებოდით ჩვენს მოქალაქეებს, რომ ჩვენ ვართ პასუხისგებლიანი პარტია, რომელმაც გადაწყვიტა, რომ გარკვეული საკითხები უნდა დაესრულებინა. მაგალითად, იყო ვარშავის სამიტი, მაგალითად, იყოს ეუთო საპარლამენტო ასამბლეის შესის ყრილობა საქართველოში და ამ ტიპის პასუხისგებლობებს ჩვენ გრძნობდით. მაგრამ სათანადოდ არ ვუხსნიდით ჩვენს როლს და პასუხისგებლობას ამ ნაწილში. ჩვენს ფუნქციებს რას ვაკეთებდით ჩვენ ამ პროცესში და ბუნებრივია, მე როდესაც ეს კარგად არ აუხსენთ მოქალაქეებს, ის ყველა წარმატება, რაც კოალიციური მართლობის დროს მიიღო ამ ქვეყანამ, საქართველოს მოსახლეობამ, რა თქმა უნდა, წაიღო ქართულმა ოცნებამ და ამ დროს ჩვენი როლი არ გამოჩნდა. მე დარწმუნებული ვარ, რომ მომდევნო 4 წლის განმავლობაში, ანუ ის რომ ჩვენ ვმუშაობდით პარლამენტში, ეს იყო ჩვენი ვალდებულება, მაგრამ ჩვენ რო ოპოზიციაში არ წავედით, ეს არ გვაპატია მოსახლეობა, მაგრამ ჩვენი შრომა
არ დაინახა და ეს მიაწერა ქართულ ოცნებას. არ დაინახა არ არის კარგად ნათქვამი. ვერ დავანახეთ, ეს უფრო სწორი ნათქვამი იქნებოდა ამ შემთხვევაში. ვერ დაანახეთ როგორც პარტია. ჩვენი როლი გამ და ასევე როგორც ცალკეულმა მაჟორიტარებმა ვინაიდან მაჟორიტარების თვალსაზრისითაც საკმაოდ მძიმე სურათია. თქვენ თაწმინდის ოლქში იყრიდით კენ სხმების მხოლოდ 4% მოიპოვეთ. პატრიოტთა ალიანსის კანდიდატი ლადო სადღებელაშვილიც კი გისწრებთ, რომ აღარაფერი ვთქვა სალომე ზურაბაშვილზე და ნიკა რურუაძე. და ალბათ ყველაზე დიდი მოულოდნელობა მაინც ამომრჩევლისთვის, მოქალაქეებისთვის, ბევრისთვის, სადია ალბათ არა ყველასთვის, იყო თქვენი პარტიის ლიდერის დავით უსუფაშვილის მაჩვენებელი საბურთალოს მე-6 ოლქში მას როგორც მაჟორიტარს ხმების 11%-ზე ოდნავ მეტი. ერგო და მოულოდნელობა იმიტომ, რომ ჯერ კიდევ 2013 წლის აპრილში NDI-ის მიერ ჩატარებული კვლევის მიხედვით, უსუფაშვილს ძალიან მაღალი რეიტინგი ჰქონდა, ის მოსახლეობის 66%-ს მოსწონდა როგორც პოლიტიკოსი. ანუ აქ არ არის მხოლოდ პარტიის ამბავი, აქ არის აგრეთვე ცალკეული წევრების, მაჟორიტარების მარცხი. ჩვენ მე ვფიქრობ, რომ ამ შემთხვევაში პარტია და მაჟორიტარები მოსახლეობის მიერ მაინც განიხილება ერთიან ორგანიზმად და ამიტომაც ერთიანი შედეგები ჰქონდა ასე თუ ისე ყველას. აქ მნიშვნელოვანი არის ის, რომ ჩვენი ასე ვთქვათ, შრომა, რას ვაკეთებდით 4 წლის განმავლობაში, ეს გამოჩნდება მომავალი პარლამენტი რო დაიწყებს ასე ვთქვათ ფუნქციონირებას, იმიტომ რომ ჩვენ შიდა ბრძოლები გქონდა ძალიან სერიოზული, სადაც რაღაც ტიპის გადაწყვეტილებებს მაგალითად ვაფერხებით და ვაჩერებდით. აი ერთი მაგალითი შემიძლია მოგიყვანოთ. შინაგან საქმეთა სამინისტრო და მთავრობა შემოდიოდა საკანონმდებლო ინიციატივით, სადაც ამბობდა, რომ ვთქვათ, საგზაო მოძრაობის წესები შეცვლილება აუცილებლად საჭირო, იმიტომ რომ უსაფრთხოება იყოს მეტად დაცული და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი ადამიანი იყუპება ავტოავარიის დროს და ეს აბსოლუტურად კატასტროფული მდგომარეობაა და პატივსადები ამბავია იმისათვის, რომ პარლამენტმა ამაზე იზრუნოს და კანონები შეცვალოს, მაგრამ ამ პროცესში ძალიან სერიოზულ ისეთი ტიპის ცვლილებას გვთავაზობდა, რომ არაიდენტიფიცირებადი მანქანით ვიდეო პატრულირება განხორციელებული. ამ ტიპის ცვლილებებს ჩვენ ვერ დაუშვებდით და ნამდვილად ჩვენი დამსახურება იყო ის, რომ ამ სახის ცვლილება კანონში არ შევიდეს. თუმცა თქვენ ასე ძალიან ბევრ კომპრომისსაც მოგიწიათ წასვლა. აი ჩამოთვლა ალბათ შორს დაგვიყვანს, მაგალითად შესაძლოა ერთ-ერთი ნაბიჯი, რომელიც თქვენი ამომრჩევლისთვის რთულად გასაგები ყოფილიყო, იყო მაგალითად თავარი პროკურორის პოსტზე ირაკლი შოთაძის მხარდაჭერა. თქვენმა პარტიამ ხარი დაუჭირა მის კანდიდატურას, მიუხედავად იმისა, რომ ისმოდა ძალიან ბევრი კითხვა, ძალიან ბევრი სკეპტიკური მოსაზრება გამოითქმებოდა იმის თაობაზე, თუ რამდენად შეძლებდა ის ამ ძალიან მნიშვნელოვანი ორგანოს დეპოლიტიზების უზრუნველყოფას, ასევე მისი სამუშაო ბიოგრაფიაც, წინა ხელისუფლების პირობებში, პროკურატურაში, სხვადასხვა პოსტზე მუშაობა კიდევ უფრო აღნავებდა ამ ეჭვებს. რატომ დაუჭირეთ მაგალითად მხარი ამ კანდიდატურას თავარი პროკურორის პოსტზე? იცით რა, ვითარება იყო ესეთი, რომ სხვა კანდიდატურა არისო, ჩვენ ვითხოვდით სწორედ მისგან დამოუკიდებლობის გარანტიებს. ეს იყო ერთ-ერთი ასე ვთქვათ ჩვენი შეკითხვა, რამდენად შეძლებდა ის დამოუკიდებლობის დამოუკიდებლად მუშაობის უზრუნველყოფას. ჩვენ ვითხოვდით ანგარიშვალდებულების გაზრდას მისი პარლამენტის წინაშე და რა თქმა უნდა ესეც იყო შიდა დისკუსიების თემა. მაგრამ ჩვენი უკომპრომისო ვთქვათ ბრძოლა იგივე უსაფრთხოების სამსახურთან, ოდერებთან დაკავშირებით და ასე შემდეგ ასევე არ იქნა დანახული, მე ვფიქრობ სათანადოდ. მე ვფიქრობ, რომ რესპუბლიკელები ხშირად ვართ უსამართლო მოპყრობის მსხვერპლიც, იმიტომ რომ თუ რამე არ კეთდებოდა, ყველაფერზე 10 კაციან, ასე ვთქვათ, ფრაქციას სთხოვდნენ პასუხს და თუ რამე გაკეთდებოდა, ეს არ იყო ასე ვთქვათ ჩვენი პირდაპირი დამსახურება. მაგრამ კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, რომ აი ეს ჩვენი შრომა, რასაც ჩვენ ვაკეთებდით, ეს გამოჩნდება მომდევნო პარლამენტში, იმიტომ რომ ძალიან, მე ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრ შეცდომას დაუშვებს მომდევნო პარლამენტი ასეთი უმრავლესობის პირობებში. ეს არის ყველაზე ასე ვთქვათ საფრთხის მომცველი, რაც მომდევნო პარლამენტ შეიძლება ჰქონდეს. მაგრამ რესპუბლიკელების დამსახურება ძალიან ბევრი ცვლილებაც, მათ შორის ის, რომ ქვედანარიანობის სისტემის რეფორმა განხორციელდა, მათ შორის ის, რომ ქორწინების ასაკი აიკრძალა 18 წლამდე. ძალიან ბევრ პოზიტივ ცვლილებას ეს შეუწყვეთ ხელი, მაგრამ ამ ინფორმაციას ეთყობა არც სათანადოდ ვაწვევით მოსახლეობას და ჩვენ სათანადოდ ვერ ავხსენით ჩვენი ასე ვთქვათ დარჩენის მიზეზები, იმიტომ რომ ოპოზიციაში ყოფნა ნამდვილად ბევრად უფრო იოლად ახსნადია, ბევრად უფრო კომფორტულია და ხელისუფლებასთან თანამშრომლობა ასე ვთქვათ და
მასთან ჩში და ჭიდილი ბევრად უფრო რთულია და თან ძალიან ბევრი საკითხის გამოტანაც ამ პროცესში, როდესაც კოალიციაში ხარ სააშკარაოზე, არ არის სწორი. ამიტომაც ჩვენ ეს შედეგი ასეთ მივიღეთ და ჩვენ მივიღეთ მოსახლეობისგან ეს შედეგი და ჩვენ ვფიქრობთ, რომ აუცილებლად ყველა ეს ჩვენი, ასე ვთქვათ, შეცდომა ამ ნაწილში უნდა გავიაზროთ და უნდა ვიფიქროთ, როგორ შეიძლება. შესაძლოა მართლაც მოქალაქეები მეც ითხოვდნენ, ყოველ შემთხვევაში თქვენი მხარდამჭერები, თქვენი პარტიისგან დიდწილად განპირობებულია თქვენივე პარტიის პოზიციონირებით, ვინაიდან თქვენ ესე აწვდით თავს ამ მომრჩევლს, რომ ეს არის მართლაც პრინციპების ერთგული, არაპოპულისტური, ხშირად არაპოპულარული ნაბიჯების თუ განცხადებებზე წამსვლელი პარტიაც, ვინაიდან ასეთი ხანგრძლივი ისტორია აქვს, სწორედ ღირებულებებისა და ამ თვალსაზრისით, აი ბევრი დაშვებული კომპრომისი შესაძლოა სწორედაც თქვენი ამ მომრჩევლისთვის განსაკუთრებით მტკივნეული ყოფილიყო. ჩვენ არ წელს ვსულვართ ბევრ კომპრომისზე, ამაზე ვერ ამაში ნამდვილად ვერ დაგეთქვით. მაგალითად, თქვენ მაშინ არ ძანდებოდით რესპუბლიკური პარტიის წევრი, მაგრამ ამ მომრჩევლს ახსოვს ცხადია, რომ რესპუბლიკური პარტია პირველივე ეტაპზე განუდგა მიხელ სააკაშვილს ვარდების რევოლუციის შემდეგ. ძალიან მალე იყო საუბარი იმაზე, რომ სააკაშვილის მთავრობა საკუთარ ინტერესებს არგებდა საკონსტიტუციო მოდელს, საკონსტიტუციო ცვლილებებს და ეს გზას გაუხსნიდა ავტორიტარიზმს. შემდეგ 4 წელი იმუშავეთ კოალიციაში, მთავრობაში, რომელიც ბუნდოვანად, ჩრდილოვანად იმართებოდა და ძალიან გავლენიანი ფიგურა საერთოდ გასული იყო საკონსტიტუციო მოდელიდან. აი ეს არ არის კომპრომისი თქვენი აზრით? ჩვენ მუშაობდით ინტენსიურად სწორედაც რომ საკონსტიტუციო ცვლილებებზე. ჩვენ მუდმივად თქონდა მოთხოვნა, რომ უნდა მომხდარიყო. მე შეგახსენებთ დავით ბერძენიშვილს არაერთ გამოსვლას, სადაც ის საუბრობდა დეპერსონალიზაციის საკითხებზე და ჩვენ ამაზე ღიად ვსაუბრობდით. ჩვენ ყოველთვის ვუთითებდით იმას, ჩვენი მოთხოვნა რომ ეხებოდა მუდმივად იმას, რომ ყოფილიყო ფორმალიზებული ურთიერთობები კოალიციაში, ყოფილიყო წერილობითი ხელშეკრულებები გაფორმებული და საჯარო და გამჭვირვალე ყოფილიყო ურთიერთობები კოალიციაში. რა თქმა უნდა, ეს იყო პროცესი, სადაც ჩვენ სწორედ ამ პრინციპების ერთგულებად ვრჩებოდით. ის რომ საკონსტიტუციო კომისია არსებობდა და რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენლები მუშაობდნენ ამ საკონსტიტუციო კომისიაში, მაგრამ ქართული ოცნება იკავებდა თავს კომპრომისებთან დაკავშირებით, ამ მე ვფიქრობ, რომ აქ ჩვენ არ წავსულვართ სერიოზულ კომპრომისებზე ამ ნაწილში. რა შეეხება სხვა საკითხებს, არ ვიცი რამდენად ისევ და ისევ შესაძლებელი იყო, რომ 10-კაციან ფრაქციას შეეცვალა ყველაფერი და აგვეყო ყველაფერზე ჩვენ პასუხისგებლობა, მაგრამ ვერ დაგეთანხმებით იმაში, რომ ჩვენ არ ვლაპარაკობდით დეპერსონალიზაციის საჭიროებაზე. თქვენ თვითონ საუბარი დეპერსონალიზაციაზე ან რაღაც წერილობითი თუნდაც შეთანხმებების გაფორმება თუ გახსოვთ, ჩვენ ვთვლიდით ერთ რამეს, შეგახსენებთ მაგალითად, ჩვენ ვთვლიდით, რომ პრემიერ-მინისტრის ცვლილება, კვირიკაშვილის მოსვლა იყო გზა დეპერსონალიზაციისაკენ. ჩვენ გვქონდა იმედი, რომ პრემიერ-მინისტრის შეცვლა გამოიწვევდა ამ პროცესებს და დაიწყებოდა ნამდვილად კოალიციური მართველობის ჩამოყალიბება, ასე ვთქვათ, ჩრდილოვანი მართველობის განზე გაწევა და ჩვენ ვთვლიდით, რომ კვირიკაშვილი ამას შეძლებდა, როგორც ძლიერი პერსონა. ამიტომაც დავიწყეთ წინ შეიტყო, მანამდე ამაზე არაფერი არ იცოდა ამ მომრჩეველმა და მოქალაქეებმა, როგორ იცვლებოდა, როგორ მიმდინარეობდა ეს პროცესი 2015 წელს დავით უსუფაშვილისგან და სხვა თქვენი თანაპარტიელებისგან. ეხლა შევიტყვეთ ჩვენ, რომ იქ იყო მართლაც რაღაცა რამდენიმე კაციანი შეხვედრები, როცა საუბრობდით პრემიერ-მინისტრის შეცვლის აუცილებლობაზე. ამ შეხვედრებში მონაწილეობდა ბიძინა ივანიშვილიც, აქტიურად ეძებდა ახალ ხალხს. ერთ-ერთ ეტაპზე დავით უსუფაშვილსაც შესთავაზა პრემიერ-მინისტრის პოსტი, თანამდებობა. აი ამგვარ კულუარულ გარიგებებში, როცა მონაწილეობს პარტია და ამაზე მოსახლეობას, მოქალაქეებს არ აქვთ ინფორმაცია და არჩევნების შემდეგ ხდება ამაზე ლაპარაკი და აქტიურად განცხადებების გაკეთება, რომ თურმე ესეთი რამ მოხდა 2015 წელს, ხო, მას შემდეგ არჩევნების წინ უფრო სწორად, მას შემდეგ რაც წამოხვედით კოალიციიდან, აი ეს როგორ მეტყველებს პარტიაზე? არჩევნების წინ გაკეთებული თუნდაც კრიტიკული განცხადებები ივანიშვილის მისამართი? მე ვფიქრობ, რომ აქ ცოტა ფაქტები აკლია შეკითხვაში, იმიტომ რომ ეს განცხადებები ბატონმა დავითმა გააკეთა მას შემდეგ, როდესაც წამოვიდა ძალზე სერიოზული და უსამართლო თავდასხმა მის მიმართ
ბიძინა ივანიშვილის მხრიდან, ანუ ბიძინა ივანიშვილი მას უწოდა, ასე ვთქვათ, უსაქმურიც კი უწოდა, რომ ის არ მუშაობდა, რომ მან ვერაფერი ვერ გააკეთა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს პარტიაში იცოდით ამ შეხვედრის შესახებ, იმის შესახებ, რომ დავით უსუფაშვილი სთავაზობდნენ პრემიერის პოსტს, ეს პარტიაში რამდენად იყო ცნობილი? პარტიაში ეს ცნობილი იყო, მაგრამ ამაზე საუბარი დიდხანს არ გაგრძელებულა, არც ყოფილა სერიოზული განხილვა, იმიტომ რომ რა თქმა უნდა ეს უარი იყო ცალსახად გაცხადებული და მიზოდებული. და რამ გამოიწვია უარის მიზეზები რა იყო? კიდევ ერთხელ თქვენგანაც რომ მოვისმინოთ მაშინ. ისეთა მე ეს დეტალები არ ვიცი, სიმართლე გითხრათ და ასე დეტალურად არ წავალ, მე ვიცი დეტალები იმ შეხვედრის, სადაც დავით უსუფაშვილი, ხათუნა სამნიძე, დავით ბერძენიშვილი და თინათი ღიდაშელი შეხვდნენ ბატონ კვირიკაშვილს და იქ ითხოვდნენ სწორედაც რომ კოალიციის ფორმალიზებას, კოალიციური ურთიერთობების გაფორმებას და ამაზე შემიძლია უფრო დეტალურად ეცაუბროთ. დღეს ბევრს საუბრობენ ლიბერალური ცენტრის მოშლაზე, რომ ეს ცენტრი აღარ არსებობს. ალბათ ის კითხვაც ლეგიტიმურია, საერთოდ არსებობდა კი ასეთი ცენტრი, მაგრამ დაუშვათ თუ არსებობდა, რომ ორმა პარტიამ, ორმა ლიბერალურმა პროდასალურმა პარტიამ განიცადა მარცხი და ვერ მოხვდნენ პარლამენტში. მაგრამ მეორე ასეთმა პარტიამ, თავისუფლ დემოკრატებმა, გაცილებით უკეთესი შედეგი აჩვენეს, მათ ძალიან ცოტა დააკლდათ, რომ გადაელახათ 5%-იანი ბარიერი. აი ამ განსხვავებას მხოლოდ იმით ხსნით, რომ მათ დაგასწრეს უფრო ადრე წამოვიდნენ კოალიციიდან, თუ კიდევ რაღაცა სხვა ფაქტორებია, თქვა საარჩევნო კამპანიის თვალსაზრისით, მესიჯების თვალსაზრისით, რამაც გამოიწვია ეს განსხვავება? პირველი მე რაც მსმენია ზოგადად მოსახლეობის მხრიდან და რა თქმა უნდა თავისუფალი დემოკრატების მხარდამჭერების მხრიდან და ძირითადად ხო ჩვენ ორ პარტიას აღვქონდა მოსახლეობა, ლიბერალური ღირებულებების მქონე პარტია, სწორედ ეს იყო, რომ პრეტენზია ეს ჰქონდათ, რომ ისინი ადრე წავიდნენ ოპოზიციაში და ჩვენ არა. მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ასევე რა თქმა უნდა ჩვენ გაცილებით ნაკლები დრო გქონდა საარჩევნო კამპანიისთვის ვიდრე მათ, სწორედ ამ მიზეზების გამო. ჩვენი ასევე ვთქვათ, ჩვენი ძირითადი სლოგანი რაც იყო გავთავისუფლდეთ, ესეც სწორად ალბათ არ იყო. ვილაპარაკებთ აუცილებლად. დიახ, ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო, იმიტომ რომ ამ სლოგანში ძალიან ღრმა იდეა იდო, როდესაც ყველა პარტია ქვეყანაში სთავაზობს მე თავისუფლებას ან თავისუფლებას, ჩვენ ვფიქრობთ, რომ თავისუფლება ჯერ კიდევ ინდივიდუალურად ადამიანებს მოსაპოვებელი გვაქვს და ამაზე მეტი უნდა გველაპარაკა, ალბათ უფრო მკაფიოდ და ნათლადაც. ამიტომ მიზეზი შეიძლება ძალიან ბევრი იყოს და მრავალი. სამწუხარო ის არის, რომ ლიბერალურმა პარტიებმა ვერ გადალახეს ეს ბარიერი. ერთმანეთს რო გადაელახა, ალბათ ეს უკეთესი იქნებოდა ჩვენი ქვეყნის მომავლისთვის. გარდა ამისა, ახლა იმას ეს არის საუბარი, რომ თქვენ უნდა გაერთიანებულიყავით თავისუფალ დემოკრატებთან. აი, რამდენად განიხილებოდა ეს? არ ყოფილა ეს საკითხი დღის წესრიგში სერიოზულად განხილული. იმიტომ ხომ არა, რომ რესპუბლიკურმა პარტიამ არჩია კოალიციაში დარჩენა, დაუშვათ კაბელების საქმის მიუხედავად თქვენ ყოფილი საიელი ბრძანდებით, ამ საქმეს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაც კი ცალსახად პოლიტიკურად მოტივირებულად აფასებს. კაბელების საქმის ნაწილში რესპუბლიკურ პარტიას შეცდომა არ დაუშვია და ეს ცალსახად ყოველთვის ჩვენი პოზიცია იყო ძალიან ნათელი, თინათი სამხედროში დააბრუნა. ხო, მაგრამ ჩვენი ხედვა ქონდა იმ კაბელების საქმესთან დაკავშირებით, არ გაგუჭირუებია კოალიციაში ყოფნის პირობებშიც კი გვეთქვა სიმართლე და ჩვენი პოზიცია გამოგვეხატა და ამ ეს რატომ არის ნაკლები ძალისხმევა, მე რა ვიცი, ამაზე ალბათ საინტერესო იქნებოდა ჩვენი გამკრიტიკებლებისგან პასუხი მოსმენა. მაგრამ მთავარი, ჩვენ როდესაც საუბრობდით რომ და ველაპარაკებოდით ამ ურჩეულს იმასთან დაკავშირებით, რომ ქართული ოცნება და ერთიანი ნაციონალური მოძრაობა მაქსიმალურად ცდილობდნენ ერთმანეთისგან მტრის ხატის შექმნას და შეესრულებინათ ის, რომ ეს ლიბერალური პარტიები არ ყოფილიყვნენ, იმიტომ რომ ეს ძალიან ნათლად შანდა პარლამენტშიც, გულწრფელად რომ გითხრათ, როდესაც ჩვენ რესპუბლიკური პარტია ვთავაზობდით საკონსტიტუციო ცვლილებებს, რეგიონულ პროპორციული არჩევნების შესახებ საკონსტიტუციო გადაწყვეტილების მიღებას და ან როდესაც ეს არ გავიდა, მე ჩვენ ვთავაზობდით გერმანულ მოდელს, რომელიც უფრო მეტად შეუწყობდა ხელს მრავალფეროვნების ასახვას პარლამენტში და ბევრი პარტიის წარმოდგენას,
არც ქართული ოცნება იყო ამ ცვლილებების რეალური მომხრე და არც ერთი ამ ნაციონალური მოძრაობა და მთელი კამპანია ამ ორმა პოლიტიკურმა ძალამ წაიყვანა ერთმანეთისგან მტრის ხატის შექმნაზე და მოსახლეობამაც სწორედ ერთ-ერთი მთავარი მიზეზი იყო ის, რომ მთავარი ზოგისთვის, ანუ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებისთვის უფრო მთავარი იყო, რომ ნაციონალური მოძრაობა მოსულიყო, ხოლო ქართული ოცნების გულშემატკივრებისთვის და იმ ადამიანებისთვის, ვისაც სასტიკად არ უნდა, ასე ვთქვათ, ნაციონალური მოძრაობის გამარჯვება იყო ძირითადად ის, რომ ერთადერთი ძალა, რომელიც მას დაამარცხებს, ეს არის ქართული ოცნება და ამიტომ მისცეს ქართულ ოცნებას ხმა. აღმოჩნდა. რაღაც შეიძლება გაქვთ ეხლა, როგორც იკვეთება, ყოველ შემთხვევაში გარაშეთვალით პარტიაში არ არის ერთიანი პოზიცია მეორე ტურებთან დაკავშირებით. თქვენი განცხადებას გავეცანი ჩვენ, როცა ამბობთ, რომ საიმისოთ, რომ არ ახდეს, არ განხორციელდეს ქართული ოცნების მიერ საკონსტიტუციო უმრავლესობის მოპოვების პერსპექტივა, თქვენ პირადად მხარს დაუჭერდით ნაციონალური მოძრაობის კანდიდატებისთვის ხმის მიცემას, თქვენ ისიც ბრძანეთ, რომ დავშვათ გიგი წერეთელს და გობან არჩმასულ შორის, გიგი წერეთელს დაუჭერდით მხარს, თუმცა თქვენი სხვა თანაპარტიელები განსხვავებული განცხადებებით გამოდიან, ანუ პარტია არაპირებს საიტკეს მოუწოდოს თავის ამომრჩევლოს რაღაც გარაცვეთილებისკენ, მაგრამ თქვენ განსხვავებული პოზიცია გაქვთ. არა, მე ვფიქრობ, რომ შეკითხვაში არ ჩანდა სწორად ჩვენი პოზიცია ამ შემთხვევაში. პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ ჩვენ არ გვაქვს არც იმის შესაძლებლობა ობიექტურად რომ ვთქვათ, რომ ვინმეს მოუწოდოთ ვის მისცა ხმა და ვის არ მისცა, ეხლა ძალიან სწორად შევაფასოთ მოვლენები. მაგრამ მეორე ტურთან დაკავშირებით ჩვენ გვაქვს ჩვენი მეორე ტურთან კი არა, საკონსტიტუციო უმრავლესობასთან დაკავშირებით ჩვენ გვაქვს ჩვენი ძალიან მყარი პოზიცია. ჩვენ არასოდეს არ გვინდოდა საკონსტიტუციო უმრავლესობა, რომელიმე პოლიტიკურ პარტიას ჰქონოდა ხელში, და ამის წინააღმდეგი ვიყავით ყოველთვის და ამის წინააღმდეგი ვართ ეხლაც. ეს არის პრინციპული საკითხი. იმიტომ რომ როდესაც საუბარია იმაზე, რომ ვერ ხედავენ საკონსტიტუციო უმრავლესობაში პრობლემას და ასე შემდეგ, ვფიქრობ, რომ აქ სერიოზული მსჯელობა არ ხდება ამ საკითხებზე, იმიტომ რომ არ მახსოვს პრეცედენტი, რომ საკონსტიტუციო უმრავლესობას ჩვენი ტიპის ქვეყნებში არ გადაემეტებინო საკუთარი უფლებამოსილებასთვის და არ დაეწყოს ხელისუფლებით ტკბობა. ამიტომ ეს ის იმდენად მაგრამ მაგალითად თქვენი თანაპარტიელი კონსტიტუციონალისტი ვახტანგ ხმალაძე საუბრობს ამ ძალიან ბევრ საფრთხეზე, რასაც საკონსტიტუციო უმრავლესობა შესაძლოა მოიტანოს. მაგრამ იქვე დაასვენს, რომ ალტერნატივას ის ვერ ხედავს. ეხლა მეორე ტურებში, მეორე ტურში ნაციონალური მოძრაობის მხარდაჭერაში ჩვენ ხომ თვალწინ გვაქვს ბოლო 4 წლის მუშაობა პარლამენტის, ამბობს ის, როდესაც ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები ხელს უშლიდნენ პარლამენტის მუშაობას, კულუარულ საუბრებში ამბობდნენ მართალია, მაგრამ ხარს არ დაუჭერთ, ყველა კარგად დაფიქრდეთ, ორივე შემთხვევაში ვდგავართ პოლიტიკური კრიზისის საფრთხის წინაშე. და ის ამბობს იმასაც, რომ იქნებ შესაძლოა უკეთესის იყოს, რომ მოიპოვოს საკონსტიტუციო უმრავლესობა ქართულმა ოცნებამ და შემდეგ მას აღარ ექნება იმის საშუალება, რომ სხვას დააბრალოს გაუკეთებელი საქმეები, ან რაღაც ხელისუფლების ძალაუფლების კონსოლიდაცია, ბოროტად სარგებლობა ძალაუფლებით, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ პარტიის პოზიცია როგორია? განსხვავებული პოზიციები გაქვთ, როგორ მაინც ესე იკვეთება თქვენი საუბრიდანაც? პარტიის პოზიცია არის ასეთი, რომ კონსტიტუციური უმრავლესობა არის ცუდი. შემდგომ უკვე ვინ როგორ ჩათვლის ამას, როგორ გაიგებს, როგორ ახსნის, ეს მერე ნაციონალური მოძრაობის შესულა იქნება, უარესი თუ არ იქნება, ეს უკვე ინდივიდუალური განხილვის საგანია. მოცემული რეალობა როგორიც გვაქვს, ისეთი გვაქვს. ანუ აქ არჩევანი არ არის ბევრი. მოცემული რეალობა როგორიც გვაქვს, რა უნდა გააკეთოს სამომრჩევლო ამ რეალობაში? თამარკოზაია სუბიექტური აზრით, ჩემი როგორც ერთი ჯერ კიდევ მოქმედი პარლამენტის წევრის აზრით თუ გაინტერესებს, ხუთი ნაციონალური მოძრაობის ხუთი წარმომადგენლით მეტი თუ იქნება პარლამენტში, ამით ქვეყანა არ დაიქცევა, მაგრამ გაცილებით უფრო დიდი შეცდომები შეიძლება დაუშვას ხელისუფლებამ მაშინ, როდესაც ექნება კონსტიტუციური უმრავლესობა. და რა გარანტია გვაქვს, რომ აიქნება მარტო ხუთი და არა მეტი? თქვენ ეს კითხვაც ისმის. არა, იცით რა, არავითარი ბევრმა რომ გაითვალისწინოს მოწოდებები, თქვენ ხომ მარტო თქვენ არ გამოდიხართ ამ მოწოდებით სამოქალაქო საზოგადოებას? მარტივია, რომ დავთვალოთ უმრავლესობაში ვერაფერ მოა ნაციონალური მოძრაობა. უმრავლესობა დღეს ქართულ ოცნებას აქვს. ამიტომ ყველა მოქალაქე მაჟორიტარული არჩევნების დროს, არჩევნების გაკეთებისას, თითოეულმა მოქალაქემ უნდა იხმოს, ეს არ არის პარტიული არჩევნები, ეს არის პერსონალური არჩევნები. რატომ არის მაჟორიტარული? იმიტომ რომ პერსონები ფასდება, ხო, რა თქმა უნდა, პარტიასთან მასში, მაგრამ ეს არის მოქალაქის შესაძლებლობა
ეს ორი პერსონა ამ პარტიის თუ იმ პარტიის შეადაროს ერთმანეს და მიიღოს ინდივიდუალური გადაწყვეტილება. მიიღოს საქართველოს მოსახლეობამ გადაწყვეტილება, ჩვენ მივიღეთ და ჩავიბარეთ ეს შედეგი და ვიცით და ვაღიარეთ რომ დაუმარცხდით. შესაბამისად, ახლა მეორე ტურში თითოეულმა უნდა გადაწყვიტოს ვის მისცა ხმა და ჩემი პასუხიც ნარჩემაშვილს ეხებოდა კონკრეტულად და ბატონ გიგი წერეთელს ეხებოდა კონკრეტულად და არა ზოგადი შეფასება იყო ამ მოვლენის. მაგრამ შინაგანად მე ვთვლი რომ გაცილებით უკეთესი იქნება თუ ქართულ ოცნებას არ ექნება კონსტიტუციური უმრავლესობა. Тамар, თქვენ პარლამენტში ქართული ოცნების ფარგლებში მოხვედით, თქვენ კლავაც პარლამენტარი მზადდებით, სანამ ახალი პარლამენტი შეიკრიბება, შუალედური არჩევნებით, როგორც მაჟორიტარი სწორედაც, და შემდეგ გადახვედით ფრაქცია რესპუბლიკელებში. რა საერთო ქონდათ მაშინ პარტია ქართულ ოცნებასთან? ღირებულებით. საერთო როდესაც ამირჩიეს მაშინ, ანუ როდესაც ვედი პარლამენტში, ხო, მათ ფარგლებში ამ პარტიის შემადგენლობით. მაშინ მე მჯეროდა იმ ცვლილებების, რასაც პირდებოდა კოალიცია, საქართველოს მოსახლეობას, ანუ ეს იყო ერთიანი გუნდი და ქართულ ოცნებაში სწორედ ამიტომ შევედი. მაგრამ მე დროთა განმავლობაში უკვე ნამდვილად შიდა მუშაობის დროს და საქმიანობის დროს გამოჩნდა ესე არ მიყვარს ამ ტერმინებით საუბარი, მაგრამ შიდა სამზარეულო და გამოჩნდა რომ სინამდვილეში იმ დაპირებების ერთგული და ღირებულებით ერთობა სწორედ რესპუბლიკურ პარტიასთან მქონდა, იმიტომ რომ მრავალპარტიული პარლამენტის ერთგული დავრჩით ისევ რესპუბლიკელები და არა ქართული ოცნება. მიუხედავად იმისა, რომ ქართული ოცნების მაშინდელი ლეგი, ესე ვთქვათ, ლიდერი ბატონი ივანიშვილი ამბობდა, რომ მრავალპარტიულ პარლამენტს შევქმნით და ეს ასე იქნება მუდამ, მე პროცესმა უკვე ნათლად აჩვენა და დაადასტურა ის, რომ ისინი არ არიან ამღირებულების ერთგული და დღეს ამ არჩევნებით ეს ცალსახად დაადასტურდა. მაგრამ ეს ძალიან ნათელი იყო, როცა შიგნით ვიყავი. და სიმართლე გითხრათ, ყველაზე მნიშვნელოვანი ჩემთვის იმ პროცესში იყო ანტიდისკრიმინაციული კანონის მიღება. და ის სულისკვეთება, ვის არ ჰქონდა შინაგანად დისკომფორტი ამ კანონზე მსჯელობის დროს და რა თქმა უნდა გავაკეთე არჩევანი. რაც ეხება ანტიდისკრიმინაციულ კანონს და ალბათ იმ კონტექსტს, რომელშიც ეს კანონი მიიღეთ და ზოგადად რა პროცესების ამას ახლდა თან, არსებობს მომისმენი ასეთი მოსაზრებაც, რომ კოალიციის წევრად ყოფნამ ღირებულებით სწორედ აი ამ ლიბერალური ღირებულებების თვალსაზრისით ყარე და მკაფიობა დაუკარგა რესპუბლიკურ პარტიას. ისედაც პრობლემურია თქვენი პოზიციონირება განსხვავებით თქვა სხვა ნაციონალისტური პოპულისტური პარტიებისგან, მათ შორის ერთ-ერთმა, რომელმაც გადალახა ბარიერი და მოხვდა პარლამენტში. ისინი საუბრობენ იმ თემებზე, იმ საკითხებზე, რომლებიც არსებობს ჩვენ საზოგადოებაში, რაღაც ეროვნული იდენტობა, ამ იდენტობის დაკარგვის საფრთხე, ხოლო ლიბერალიზმი, ლიბერალური ღირებულებები ბევრი ფაქტორის გამო ბევრ სეგმენტში იწვევს გარკვეულ შიშებს, გარკვეულ იდენტობის დაკარგვის საფრთხეს, იგივე იქნება ეს თუ უცხოეთიდან თავსმოხვეულ იდეოლოგიას, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რა გააკეთა რესპუბლიკურმა პარტიამ საიმისოთ, რომ მისი ღირებულებები იქნება ეს ადამიანის უფლებები, ტოლერანტობა, თუნდაც სამოქალაქო თავისუფლება, ასე შემდეგ და ასე შემდეგ, გამხდარიყო უფრო კაფიო, უფრო კარგად აგეხსნათ, უფრო კარგად დაგეცვათ მოქალაქეების წინაშე, გარდა ანტიდისკრიმინაციული კანონისა, რომელიც როგორ მუშაობს, კიდე მეორე საკითხი ამაზეც ვისაუბრებ. ჩვენ ვართ ერთადერთი პარტია, რომელსაც ამ პროგრამებში უწერია ყველა უმცირესობის უფლებების დაცვა. გადახედეთ პოლიტიკური პარტიების პროგრამებს და ნახავთ, რომ ჩვენ ნამდვილად განსხვავებული საარჩევნო პროგრამა გვქონდა ამ ნაწილში. მე მგონი ეს არის გაკეთება, მე მგონი ეს არის საარჩევნო პროგრამაში ჩაწერა. რა თქმა უნდა, საარჩევნო პროგრამაში გვიწერია ჩვენ სახელდებით ყველა უმცირესობის ჯგუფი და ყველა უმცირესობის ჯგუფის უფლებების დაცვა და ჩვენ მე გუშინ წინ ვიყავი მაგალითად აქციაზე, სადაც ტრანსგენდერთა უფლებებს ვიცავდით. ამიტომ თუმცა ამის მიუხედავად ჩვენ ძალიან კარგად გვახსოვს, როცა არ შეუერთდა რესპუბლიკური პარტია პირველად, როცა დაისვა საკითხი საკონსტიტუციო შესწორებისა, ქორწინების შესახებ, რომ იქაც უნდა განისაზღვროს ეს ქალის და მამაკაცის ერთობად, მიუხედავად იმისა, რომ უკვე განსაზღვრულია სამოქალაქო კოდექსში და ამას ამართლებენ იმით, რომ რაღაცა სპეკულაციებია ჰომოფობიური, პარტიამ გააკეთა ძალიან ტექნიკური განაცხადი, ტექნიკურად ახსნა ის, თუ რატომ არ შეუერთდა ამ
ინიციატივას არც ერთი სიტყვა არ იყო იქ ნახსენები იმაზე, რომ ეს არის ისედაც მარგინალური, ისედაც დემონიზებული, ისედაც ჩაგვრის მსხვერპლი უმცირესობის კიდევ უფრო მეტად მარგინალიზების შემთხვევა. ადამიანის უფლებებზე საერთოდ არ საუბრობდით იქ, არც თანასწორობის პრინციპზე, უბრალოდ ახსნილი იყო ის, რომ ეხლა ეს არ არის საჭირო. აი რა როგორი პრინციპულია ეს ნაბიჯი? ეს შეთანხმება მთავარი და მნიშვნელოვანი ჩემი აზრით ამ პროცესში იყო ის, რომ პარტიამ თქვა, რომ ეს კონსტიტუციაში არ უნდა ეწეროს. ეს იყო პარტიაში შეთანხმებული პოზიცია და ჩვენ ამაზე შევთანხმდით, რაც ვერ გააკეთა ვერც ერთმა სხვა ლიბერალურმა პარტიამ. ამის თქმამი და პირველ რიგში. დასაგებია, მაგრამ რატომ არის საუბრეთ ადამიანის უფლებების დარღვევაზე, ჰომოფობიაზე, ჰომოფობიის სარგებლობაზე? ეხლა ვისაუბრებ თუ შეიძლება? ეხლა კი. არა, ეს თემა აქტუალურია. ნამდვილად აქტუალურია, ამიტომ გეკითხებით. აქტუალურია და როდესაც რესპუბლიკური პარტია არ იქნება საქართველოს პარლამენტში, მერე უკვე ძალიან მაღალი ალბათობით მოხდება ამის კონსტიტუციაში ჩაწერა. ეს მეორე საკითხია, მაგრამ ჩვენ ხომ საუბრობთ იმაზე, რატომ დაკარგეთ ამომრჩეველები, რატომ დაკარგეთ მომხრეები? იქნებ სწორედ აი ესეთი ნახევრად გადადგმული ნაბიჯების გამო. ხო, ალბათ არ ვიცი. ეს თქვენი პოზიციაა, თუმცა ჩვენ ვაპირებთ ამომრჩეველებთან სერიოზულად საუბარს და მოვისმეთ მათ პოზიციებსაც ამასთან დაკავშირებით. რაც შეეხება კონსტიტუციაში, რატო არ უნდა ეწეროს, ეს თუ გაინტერესებთ ამაზეც ვისაუბრებ მე. კონსტიტუცია თავისი არსით თანამედროვე სახელმწიფოებში არის თავისუფლების აქტი. და არ შეიძლება თავისუფლების აქტში ჩავწეროთ რაიმე ისეთი, რაც ამ თავისუფლებას უზღუდავს ადამიანს. ამიტომ კონსტიტუციის მეორე თავი, ჩვენს შემთხვევაში მეორე თავი და სხვა კონსტიტუციები, საერთოდ პრეამბულით კი არა, ადამიანის უფლებებით იწყება და გერმანიის კონსტიტუცია ღირსების უფლებით იწყება. მაგრამ ძირითადი კონსტიტუციაში არის ადამიანის უფლებების თავი. და რატომ არ შეიძლება ეს ადამიანის უფლებების თავი ეს ჩაგეწერათ მაშინ იმ განცხადებაში, რომლითაც პარტია გამოვიდა? ეს იდეა არის, რა თქმა უნდა, ამ იდეას ვემსახურებით და საქმე ამაშია ზუსტად, რომ კონსტიტუცია როგორც ადამიანის უფლებების და თავისუფლებების უზრუნველყოფის გარანტია და ამის აქტი უნდა ემსახურებოდეს მხოლოდ ამას. სხვა კანონმდებლობა უკვე აქედან უნდა გამომდინარეობდეს. ამიტომ ადამიანის თავისუფლების შემზღუდავი დებულება არ უნდა ეწეროს კონსტიტუციაში. ყველაფერი უნდა იყოს მხოლოდ იმისთვის ჩაწერილი, მეცაც გეტყვით, მარტო ადამიანის უფლებების თავი კი არა, ხელისუფლების დანაწილების პრინციპზე რო ვლაპარაკობთ, უკვე საქართველოს პარლამენტი როგორ უნდა მუშაობდეს, პრეზიდენტი როგორ უნდა მუშაობდეს და სასამართლო და ესენი როგორ უნდა აბალანსებდეს ერთმანეთს. ეს სისტემაც იმაზე უნდა იყოს აგებული, რომ ყველაფერმა ადამიანის თავისუფლება უზრუნველყოს. ქაოტონ თამარ, თუმცა აი ეს გაუბედაობა თუ ნახევრად გადადგმული ნაბიჯები თვალსაჩინო იყო ბევრისთვის, ასევე თქვენი საარჩევნო კამპანიის დროსაც თქვენ ქონდათ მართლაც ეს ლოზუნგი გავთავისუფლდეთ. ვინ გადადგა უფრო თამამი ნაბიჯი პოლიტიკურ ძალანებში? ჩვენ ახლა საუბრობთ რესპუბლიკურ პარტიაზე. ჩვენ გვახსოვს არჩევნებამდე ორი დღით ადრე თუ დღენახევრით ადრე Facebook-ით გავრცელებული თქვენი პარტიის კლიპი ჰომოფობიის შესახებ. ეს მართლაც იყო პირველი განაცხადი ჰომოფობიის პრობლემის თაობაზე პოლიტიკური პარტიისგან, რომელიც მომდინარეობდა, თუმცა ეს გაკეთდა არჩევნებამდე რამდენიმე საათით ადრე და მხოლოდ Facebook-ით ჩვენ შეგვიძლია ნახოთ ახლა ეს კლიპი და შემდეგ გავაგზავნოთ საუბარი. კი ბატონო. ბევრმა მოგიწონათ გამბედაობა, მაგრამ რატომ არ გაუშვით მაგალითად ეს კლიპი ტელეეთერით? ხომ არ იყო ეს მცდელობა, რომ ბოლო მომენტში რამდენიმე ათეული, თუნდაც ასეული ლიბერალის ხმები მოგეპოვებიათ Facebook-ის მეშვეობით?
ჯერერთიათ წინას არჩენო კამპანიის დროს ყველა საშუალება მე მგონი ლეგიტიმურია რომ მოიპოვო არჩევნები ყველა ეს იქნება სოციალური ქსელი თუ ტელევიზია ხა რაც შეეხება ტელევიზიებს ჩვენ ძალიან მწირი რესურსებით გვიწევდა მუშაობა და ძალიან მძიმედ მიყვავდა კამპანია ამ თვალსაზრისით იმიტომ რომ დრო არ ყოფნი და ჩვენი ერთი პრობლემაც ის იყო რომ საარჩევნო კამპანია ეტაპობრივად მზადდებოდა ეს ყველაფერი და რატომღაც რატომ ვფიქრობთ რომ ყველაფერი რაღაც ისე არის რომ რაღაცას ანუ მალავთან რაღაც ეს იყო ჩვეულებრივი შეიძლება ითქვას მუშა და რუტინული პროცესი რომელიც ასე წარიმართა მთავარი ის არის რომ გავიდა და მთავარი ის არის რომ მაგალითად თქვენ ნახეთ და ეხლა ტელევიზიაში გავიდა და საერთოდ ადამიანებმა ნახა ძალიან ბევრმა ადამიანმა ნახა ეს ხო მთავარი ის არის რომ განაცხადი გაკეთდა ამ შემთხვევაში სიმართლე გითხრათ ვაღიარებთ რომ ჩვენ კამპანიის პროცესში გქონდა ხარვეზები იმიტომ რომ არ გქონდა ფინანსური რესურსი გვიან დავიწყეთ და მუდმივად აი ჩვენი ბოლო კლიპი რომელიც მე ძალიან მომწონს მაგალითად ეს ძირითადი კლიპი რომელიც იყო არ ვიცი შეიძლება თქვენ არ მოგწონთ ან მაყურებელ მე ვთვლი რომ ძალიან კარგი საარჩევნო კლიპი გქონდა ესეც ძალიან სამწუხარო ძალიან დიდი დრო წაიღო და მხოლოდ ორი კვირა იყო ეთერში. ძალიან ბევრ რამეს შევცვლიდი. მე რო ცოტა მეტი ფინანსური შესაძლებლობა გქონდეს ეხლა ამ წუთას პარტიას, ცოტა მეტი დრო რო იყო წინას არჩევნა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. კი, რეტროსპექტივა ხო? ეს რო ჩვენ ეხლა რაღაცები ბევრი რამ ალბათ და უფრო ბევრი რაღაცის შეცვლის სურვილიც გვიჩნდება. მაგრამ აი ზოგადად რომ გითხოთ, უფრო ზოგადსაც რომ შევხედოთ, როგორ ფიქრობთ, ხომ არ განაპირობა თქვენი მარცხი და ზოგადად რამდენად ლეგიტიმურია გავთავისუფლდეთ ან გათავისუფლებაზე ლაპარაკი, სამოქალაქო თავისუფლებები იქნება ეს ადამიანის უფლებები თუ ბევრი სხვა სიკეთე, ისე რომ ამ სიკეთეების ბმა ან კონტექსტუალიზაცია არ ხდებოდეს საქართველოს უმძიმეს სოციალურ რეალობასთან, იქ სადაც 1,600,000 მოქალაქე ითხოვს უმწეობის შემწეობის დანიშნას, იქ სადაც ასობით ათასი ბავშვი კლავაც შიმშილის პირას არის. ამ პირობებში თქვენი პარტია ნაკლებად აკეთებდა აქცენტს ყოველთვის ისტორიულად, არამხოლოდ ამ საარჩევნო ციკლში. სოციალურ კონტექსტზე, სოციალურ პრობლემებზე, ცოტა ცინიკურად ხომ არის ღერს გათავისუფლებისკენ მოწოდება, მაშინ როცა არ ახსენებს ამ პრობლემებს. ვერ დაგეთანხმებით, ჩვენ პროგრამაში იყო საუბარი ამ სოციალურ საკითხებზეც, განსაკუთრებით დაზღვევის თემატიკაზე და ასე შემდეგ, მაგრამ ჩვენ პრინციპულად ვთვლით, რომ დემოკრატიული პროცესების განვითარება, დემოკრატიის ხარისხის განვითარება ქვეყანაში პირდაპირ კავშირშია სოციალურ პრობლემებთან და ჩვენ პრინციპულად მიგვაჩნია, რომ ადამიანს არ უნდა ელაპარაკო პენსიის გაზრდით. ეს ჩვენ არ ვუყურებთ ჩვენს მოქალაქეებს, როგორც მოწყალების მიმღებ ადამიანებს. არა, პენსიის გაზრდა ეს პოპულისტური დაპირებაა, მაგრამ გადასახადების და ჩვენ ამას არ ვაკეთებდით. ბიუჯეტის განადგურების საკითხების სოციალური უსამართლობის არა ჩვენ გვეწერა ეს პროგრამაში უკაცრავად გადასახადების შემცირების საკითხი იმ შემთხვევაში რომ ბიზნესი აიღებს და გარკვეულ არა კონკრეტულ სეგმენტებზე, როდესაც ბიზნესი აიღებს და გარკვეული ტიპის ვალდებულებებს, მაგალითად სოციალურ ვალდებულებებს, ამ შემთხვევაში მისთვის შეიძლებოდა შემცირება გადასახადის და ასე შემდეგ. ჩვენ გვქონდა ეს პროგრამაში, მაგრამ ეტყობა ჩვენი აქცენტები, რომელსაც ვაკეთებდით, რა თქმა უნდა, უფრო მოქალაქეთა პოლიტიკურ და სამოქალაქო უფლებებს ეხება და შეიძლება რომ განვიხილოთ პოლიტიკური და სამოქალაქო უფლებები სოციალური კონტექსტის გარეშე, აი თეორიულად რომ გითხოთ თქვენი აზრით. ჩვენ სოციალური და ისა პოლიტიკური და სამოქალაქო უფლებების სრულყოფილად შესრულების გარეშე სოციალურ უფლებებს ვეღარასოდეს ვერ ამოვქაჩავთ. ეს ერთმანეთთან რა თქმა უნდა უშუალო კავშირშია. და როდესაც ლაპარაკობთ გავთავისუფლდეთ, ამ შემთხვევაში ჩვენ მოვოდით ზუსტად უფროს უმცროსული ურთიერთობებისგან უნდა გავთავისუფლდეთ. უნდა გავთავისუფლდეთ ხელისუფლებითი ტკმობისაგან. უნდა გავთავისუფლდეთ იმისაგან, რომ ჩვენ ვიცით ყველაფერი უკეთესად და ჩვენ ვიცით რა უნდათ ადამიანებს. არა, ჩვენ უნდა გავთავისუფლებულიყავთ ამ ყველა მავნე ჩვევისაგან, რაც ქონდა ხელისუფლებას, რაც მოდის ჩვენი საბჭოთა წარსულიდან, რომლისგანაც ვერ განთავისუფლდა ვერც ერთი ხელისუფლება. და ჩვენ გვინდოდა, რომ აი ასე ღიად და გულწრფელად გველსაპარაკა მოქალაქეებთან და არ ყოფილიყავით, ასე ვთქვათ, რაღაც მხოლოდ და მხოლოდ იმ დაპირებებზე ორიენტირებული, რაც ვიღაცას შეიძლება ესიამოვნოს, როგორც ამოვრჩევოს, რა. მთავარი, ჩვენ ფიქრობთ, რომ ჩვენ ბევრი რამისგან დღესაც ვთვლი, რომ ძალიან ბევრი რამისგან უნდა გავთავისუფლდეთ და გავთავისუფლდეთ ზუსტად იმისაგან, რომ
რომ პრობლემების გადაჭრა არ დავინახოთ მხოლოდ ძლიერთან ყოფნაში. ჩვენ ძალიან ცოტა გრჩება, მაგრამ ბოლოს მინდა გითხოთ, ძლიერთან ყოფნა არის პრობლემის გადაჭრის შესაძლებლობა. დაახლოებით წუთ ნახევარი გრჩება, მაგრამ ძალიან მოკლედ რომ გითხრათ, რას აპირებს პარტია ეხლა? რამდენად მიმდინარეობს თქვენ რა რეფლექსიის პროცესი? რამდენად ფიქრობთ იმაზე, რა მოიტანა ეს მარცხი და რა გეგმები გაქვთ სამომავლოდ? რა თქმა უნდა, პარტია მუშაობს ამ საკითხებზე, იმიტომ რომ ჩვენ არ არის სასიამოვნო ასეთი დამარცხება, მაგრამ ჩვენ არ გვაშინებს მარცხი, იმიტომ რომ მარცხი ყოველთვის გაიძულებს იფიქროს სიახლეზე, იფიქროს შენ საკუთარ შეცდომებზე. მე მგონი ძალიან ბევრ ამაზე ვილაპარაკე სწორედ თქვენ ეთერში, რაც შეიძლება იყოს არასწორი ჩვენი მხრიდან, მაგრამ ეს ჩემი დასკვნებიც არ იქნება სრულყოფილი. ჩვენ გაცილებით უფრო მეტად უნდა ვისაუბროთ ახლა ჩვენ გულშემატკივარ ადამიანებთან, რომლებმაც დაინახეს რა იყო არასწორი ამ ჩვენს ნაბიჯებში და რა თქმა უნდა ამას გავაგრძელებთ და გავივლით კონსულტაციებსაც მათთან, როგორ ხედავენ ისინი ჩვენი გულშემატკივრები ჩვენი პარტიის გაგრძელებას და აი ესეთი ფორმით განახლებული წარსგებით. დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ. გმადლობთ. თამარ კორძაია იყო ჩვენი სტუმარი, რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენელი. თქვენ უყურებთ გადაცემა ინტერვიუს, რომელიც რადიო თავისუფლების და საზოგადოებრივი მაუწყებლის ერთობლივი პროექტია. ჩვენ ორი კვირით გემშვიდობებით მცირე პაუზა გვექნება ახლა და ეთერში ყოველკვირეული რეჟიმით ნოემბრიდან დაბრუნდებით. ჩვენი გადაცემების ხილვა შეგიძლიათ რადიო თავისუფლების და საზოგადოებრივი მაუწყებლის ვებსაიტებზე. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, კარგად ბრძანდებოდეთ.